არაჩვეულებრივი განწყობა, წინა საახალწლო განწყობა, თანაც ამას ერთვის პარასკევის განწყობა, კინგ-დევიდის არაჩვეულებრივი გარემო და ძალიან საინტერესო სტუმრები, რომელიც დღეს ქალების ნარატივში ერთიანდება. ვნახოთ მათი ჩამონათვალი და გიბრუნდებით ძალიან საინტერესო დიალოგით. მორიგი პარასკევი კინგ-დევიდიდან. წინა საახალწლო განწყობას მაყურებელთან და სტუმრებთან ერთად ვიზიარებთ. პარასკევის გადაცემის გმირები კი ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში და ნინო მასურაშვილი, TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე არიან. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. კანადის გრან-პრიზე ბრინჯაოსა და მსოფლიო ჩემპიონატზე მოპოვებული ვერცხლის მედლები მისთვის გამორჩეულია, თუმცა მცირე ხნის განმავლობაში, ნამდვილად მცირე ხნის განმავლობაში, ამას გარდა კიდევ ძალიან ბევრი გამარჯვება აქვს მოპოვებული ძლიერი და მამოტივირებელი ქალის ნარატივის დროა პარასკევის გადაცემაში. ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში, მოგესალმებით ირმა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, პირველ რიგში ქალების ნარატივში ჩართულობისთვის, ძალიან ბევრი სამაგალითო და მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს განსახილველი. და პოზიტივით არაჩვეულებრივი დაგაქვთ, რომელიც უხდება ჩემს გადაცემას და ძალიან მიყვარს პოზიტიური რესპონდენტები. პარაოლიმპიური კომიტეტის ოფის მენეჯერის პოზიციიდან მინდა გავიხსენოთ წლების წინანდელი პერიოდით ჩემპიონობამდე, ხაზგასმით ჩემპიონობამდე, როგორ უნდა დავძლიოთ ბარიერები და რა მთავარი თვისება უნდა ჰქონდეს ძლიერ ქალს ამის ფონზე. შეგვიძლია შევაჯამოთ თქვენი ფარიკაობაში ჩართულობის დაახლოებით 4 წელი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებ იქედან, რომ რთული 10 წელი იყო წინ პარაოლიმპიურ კომიტეტამდე, რომელიც ქუთაისში მიმდინარეობდა კერძოდ. ვიყავი ჩვეულებრივი გოგონდა 18 წლის ასაკში დამისვეს რთული დიაგნოზი და ოპერაციის შედეგად ეტლს მეგობრდი როგორც ისეთი. შემდეგ გადასულები ვიყავით ძირითადად მე და ჩემი ოჯახი და ჩაციკული იმაზრზე, რომ აუცილებლად უნდა დავბრუნებოდით იგივე ცხოვრებას, რასაც ქვია თავიდან სიარულის დაწყება. თუმცა დიდი მცდელობების შედეგად, სხვა რეაბილიტაციის შედეგად, მაინც ყველაზე დიდი შედეგი რაც იყო ის იყო, რომ დამოუკიდებლად მივაღწიე გადაჯდომა, გადმოცნობა და ასე შემდეგ. თავის მოვლის პროცესებს დამოუკიდებლად მივაღწიე. მე-10 წლის თავზე იყო ზარი თბილისიდან, საიდანაც ძალიან კარგი შემოთავაზება მივიღე და ეს იყო საქართველოს ეროვნული პარაოლიმპიური კომიტეტის ოფის მენეჯერის ვაკანსია, სადაც სჭირდებოდა ეთლით მოსარგებლე ქალი. რატომაც არა დიდი სიამოვნებით დავთანხმდი, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვიყავი უკვე ერთფეროვანი ცხოვრებით და მხოლოდ იმაზე ვფიქრით, რომ აუცილებლად უნდა გამევლო. თანაც ირმას ისეთი ხასიათი აქვს ერთფეროვანი ცხოვრებით ნამდვილად ვერასდროს იცხოვრებს. და ის დედაჩემი დავისვი და ვეუბნები, რომ დედა ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მარტო უნდა წავიდე თბილისში და როგორღაც უნდა მივიჩვე დამოუკიდებლად ცხოვრებას. დედას დამოუკიდებულება ამ დროს? დამოუკიდებულება საკმაოდ რთულად მიიღო და ესეთი გაფართოებული თვალებით მიყურებდა და მცხოვრდა, რომ იქნება არა, იქნებ მარტო არა. მასაც ასეთი ლამაზი თვალები აქვს, როგორც თქვენ? კი, დედის თვალები აქვს. მოგკითხოთ დედასაც საკვირველთაო ეთერში. ძალიან სპონტანურად, მაგრამ უცებ მივიღე ეს გადაწყვეტილება და პირველი გადაწყვეტილება იყო ჩემს ცხოვრებაში ეს ასაკში, რომ ესე მე მარტო მივიღე. წამოვედი, ძალიან ბევრი სირთულეები შევხვდა თბილისში, იმიტომ რომ დაახლოებით 5 თვე ვეძებდი ადაპტირებულს, არა, შეღწევად კორპუსად შეიძლებოდა ბინა მექირავა და მეცხოვრა ჩვეულებრივად ქირით და როგორც იქნა მოვახერხე, თუმცა 9 კიბით იყო ის კორპუსიც და შესაბამისად მაინც დახმარება მჭირდებოდა. ამ სირთულეებს თუ არ ჩავთვლით, მყავდა ადამიანები გვერდით, ვინც ამ ბარიერებს გადალახვაში მეხმარებოდნენ, მხოლოდ მარტო არ ვიყავი, ამის თქმა მინდა და ვთვლი რომ შინაგანი ძალა ყველა ადამიანშია, ის ძალა რის გამოშვებაც, გამოყენებაც ყოველთვის შეგიძლია. აუცილებლად თუ შენ ვერ ახერხებ, ვიღაც გამოჩნდება, ვინც ესე ჩაგანათებს შიგნით და ყოველფერ мотивაციას მოგცემს. მე ეს მეგობრების დახმარებით, რა თქმა უნდა, ოჯახის დახმარებით და საკუთარი თავის პირველ რიგში ბუნებრივია. ეს ძალა თქვენში იგრძნობა აქ. თუ შენ არა, სხვა სწორად ვერ მიგითითებს ვერაფერს. ზოგადად შენ უკეთესად იცი რა არის შენთვის პრიორიტეტი, რა არის პირველი, რა შეუძლია შენ ამოგიყვანოს იმ ერთი წერტილიდან, სადაც აი ესე გაჩერებული ხარ და წინ ვერ მიდიხარ და სულ უკან და უკან იხარ. ყველაზე რთული მომენტია, როდესაც
უკვე ეჯახები გარდატეხის პროცესში და ყველაზე კარგი მომენტია, როდესაც აღწევ გამარჯვებას და წარმატებას. ამ შეგრძნებით ვართ ბედნიერნი და ჩვენც ვიყვებებით იმ პოზიტივით და იმ მიღწევებით, რომლითაც გვასახელებს მსოფლიო მასშტაბით. ინფრასტრუქტურული პრობლემები ახსენეთ ირმა. ახლა რა ვითარებაა? გაცილებით უკეთესი შემიძლია ვთქვა. მოხარული ვარ, რომ სახელმწიფოსთვის პრიორიტეტია ეს თემა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები ზოგადად და გვაქვს ჩვენ დამოუკიდებელ ცხოვრების უფლება და ზოგადად მივესალმები ყველა იმ ფაქტს, ჩვენ ბევრი ვიბრძოლეთ ამისთვის და იყავით ჩართული სხვადასხვა აქტივობებში, სხვადასხვა აქტივობებში, სხვადასხვა აქციებში, სხვადასხვა ღონისძიებებში და შესაბამისად ჩემ მეგობრებთან ერთად ისინი ძალიან ძველი ხალხია ამ თემაში და ამ პრობლემების მოგვარებაში მათ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით საქართველოში. ვთვლი რომ არა ისინი დღეს ალბათ მეც არ ვიქნებოდა ეს ფართო ასპარეზზე და მადლობა ამ აქტივობებში ჩართულობას. რა თქმა უნდა, როდესაც საჭირო ვარ, ყოველთვის მათ გვერდზე ვარ და აუცილებლად არასდროს არ ვიტყვი ამ სასახელო ქართველი ჩემპიონი. რამდენი დრო მიაქვს მორიგი გამარჯვებისთვის მზადებას? ირმა, ეს არის საინტერესო. როგორია დღის განრიგი? ჩვენ ვარჯიშობთ თბილისის სპორტის განვითარების ცენტრში, რომელიც ერთადერთია საქართველოში ადაპტირებული კომპლექსი, სადაც შეგიძლია შვიდაც ყნარად მიხვიდე. დამოუკიდებლად მიყიდე. ისე რომ არანაირი დისკომფორტი არ იგრძნო, არანაირი სხვაობა არ იგრძნო სოციუმთან დაკავშირებით და გაქვს ყველა პირობა რომ მოემზადო მსოფლიო თასი იქნება მსოფლიო ჩემპიონატი თუ უბრალოდ მე მართლა შევეჩვი. უბრალოდ ჩვეულებრივი მოხალისე ადამიანი, რომელსაც აქტიური ცხოვრებით უნდა ცხოვრება. ჩვენი დღის გრაფიკს რაც შეეხება გაჩნია თუ წინა მოსამზადებელი პერიოდია შეჯიბრისთვის საკმაოდ დაძაბულია, საკმაოდ დატვირთულია და ხანგრძლივია. შემიძლია ვთქვა რომ გვაქვს ორჯერადი ვარჯიშები შეჯიბრამდე და ეს ვარჯიშები 3 საათი ერთი დღის განმავლობაში პირველ ნახევარში და შემდეგ ალბათ 4-5 მცირე შესვენების დროს კი შესვენებები ამგვიკლავენ, მინდა მისქმა უბრალოდ შესვენებები აუცილებელი პირობაა და გჭირდება დასვენებაც. თუ კი შეჯიბრი არ არის და ეხა პასიური პერიოდი გვაქვს, იმიტომ რომ თებერვალში იწყება ეს ყველაფერი. ყოველდღიური ვარჯიში გვაქვს მაინც შაბათის ჩათვლით, კვირა დღე გვაქვს დასვენების დღე და 3-4 საათი აქაც გვიწევს გაკვეთილი სამიზნესთან, ფიზიკური მომზადება, რაც აუცილებლად გვჭირდება, ძალა, სიძლიერე, რა თქმა უნდა. ჯანსაღი ყვება სამავდროულად კი, ჯანსაღი ყვება, ჯანსაღი ძილი. სწორად ცხოვრებია. სწორად თებერვალში რომელი ჩემპიონატისთვის ვებზადებით? თებერვალში ჩემპიონატი არის თებერვალში არის მსოფლიო თასი თებერვალში იწყება ახალი ათვლა, ახალი ციკლი ტურნირების და როგორც იქნა დადგება ის მანეტრი დღეს სექტემბერში, როდესაც გაიხსნება ოლიმპიური ფანჯარა და ეს ნიშნავს საკვალიფიკაციო ქულების დაგროვებას უკვე ტოკიოსთვის. ყველა ტურნირი მსოფლიო იქნება ეს თასი თუ მსოფლიო ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატი იქნება სალიცენზიო. ვემზადებით ტოკიოს დაპყრობისთვისაც ამავდროულად. და მინდა აღვნიშნო რომ მე ვფარიკაობ ორ სახეობაში, ეს არის რაპირით ფარიკაობა და ხმლით ფარიკაობა და ჩემი უსაყვარლესი იარაღი მაინც ხმალია, რომელშიც ყველაზე დიდი წარმატებები მაქვს და მსოფლიო ჩემპიონიც ახლა ხანს ხმლით ფარიკაობაში გავხდი და გახდა ოლიმპიური სახეობა. არ იყო აქამდე და სულ რამოდენიმე თვეა გახდა ოლიმპიური სახეობა და ჩვენ ძალიან დიდი შანსი გვაქვს ტოკიოში რომ სინჩის მედლებით დაუბრუნდეთ უკან. ჩვენ ძალიან დიდი იმედი მაქვს. აქვე ძალიან საინტერესო მიმართულება ირმა არაჩვეულებრივად ხმარობს ხმალს, მისი გაბრაზება არ შეიძლება, არა მხოლოდ ხმალს. ძალიან ძლიერი ქალის ხასიათი. სხვა მიმართულებით შეიძლება განვითარდეს, მე თქვენი ჰოროსკოპის ნიშანიც ვიცი, შესაბამისად კარგად მაქვს შესწავლილი. ყველაფერს მივიტყვი. არ ვამბობ ჰოროსკოპის ნიშანს, მსოფლიო თასის პირველი ადგილის მფლობელი ხართ, იტალიაში ქართული ჰიმნის გაჟღერება თქვენ საპატიო. პირველი ადგილის მფლობელი ვარ 7 გზის. 7 გზის, კი ბატონო, წლის საუკეთესო სპორტსმენის მრავალგზის ალბათ ყველაზე მეტად რითი ხართ კმაყოფილი თქვენს განვლილ კარიერულ გზაზე. ეს არის საინტერესო თქვენი პირადი კმაყოფილება, რაში გამოიხატება, როგორც ახსენეთ, უკვე გამარჯვებას შევიჩვით. კი. პირველ რიგში ის რომ საკუთარ ადგილს პოულობ, გაქვს რაღაც მიზანი ცხოვრებაში, არ ხარ მხოლოდ ერთ ადგილზე გაჩერებული, მიდიხარ წინ, გაქვს წინსვლები, წარმატება და ყველაზე დიდი რაც ამ
სპექტრმა და ამ სპორტის სახეობამ მაჩუქა ეს არის დიდი ოჯახი ფარიკაობის, ჩემი გუნდი, რომელიც ჩემთან ერთად იზიარებს ჩემს დამარცხებას თუ გამარჯვებას და მაქსიმალურად მთელი ენერგიით მუშაობენ იმაზე, რომ წარმატებას მივაღწიოთ, დავდოთ კარგი შედეგი და ვასახელოთ ჩვენი ქვეყანა. ჩვენ არ ვცდილობთ მხოლოდ მოვიგოთ შეჯიბრზე, ჩვენ ვცდილობთ ვაჩვენოთ ხარისხი. ვაჩვენოთ თუ როგორი ლამაზი სპორტის სახეობაა და რატომ ავირჩიეთ ფარიკაობა ზოგადად. ძალიან ინტელექტუალური უნდა იყო ამ სპორტში, ზედმეტად სწრაფი აზროვნებით, უნდა გიყვარდეს ეს სპორტი და მე ძალიან მიყვარს და ჩემი გუნდის წევრებს, კერძოდ ბატონ მალხაზ მესხს და მერაბ ბაზაძეს ძალიან კარგად ეხერხებათ მოგწამლონ თავიდან ბოლომდე ამ სპორტის სახეობით. სიყვარულით. აი მართლა, როცა გიყვარს, აკეთებ მთელი მონდომებით, მთელი შემართებით, მთელი გულით და სულით და ამ სპორტში მართლა მთლიანად ვარ თავით გადაშვებული ბოლომდე და მართლა არაფრისთვის არ მრჩება. დროს სხვა რაღაც რო ვაკეთო და ვიფიქრო სხვა. თუმცა აქვე კიდევ ერთ მიმართულებას შემოგთავაზებთ, წიგნის დაწერაზე არ გიფიქრიათ, მაგალითად სათაურით ირმა ხეცურიანის მიერ აღფრთოვანებული მსოფლიო. აქვე სპონტანურად. ამ ხელამ გამოცდილება ძალიან დიდია. არ მაქვს ჯერ იქ ვიხვეწებისაც საჭიროა და ეს არის ფარიკაობა. თუმცა გვაქვს იდეაში, მხოლოდ მე არა, უბრალოდ ჩვენს გუნდს აქვს იდეა რომ დაიწეროს რაღაც წიგნი, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი ძალიან მცირე ისტორიის ნაწილი დავწერეთ და შევქმნით პარაოლიმპიური მოძრაობის ისტორიაში. სწორედ ამიტომ მინდა мотиваცია აქედან გადმოგცეთ, ქალების ნარატივიდან იქნება ძალიან საინტერესო პროექტი. ჩანასახშები არის, როგორც ჩანს, შესაბამისად ველოდებით შედეგს განვითარებას. როგორია თქვენი კოლეგების ემოციები? ირმა, საინტერესოა, საზღვრებს გარეთაც უამრავი თაყვანისმცემელი გყავთ. რამდენად ხშირად მოგმართავენ პოზიტიური წერილებით, კომენტარებით და კომუნიკაციებით? მე აღვნიშნავ საქართველოს გულშემატკივარს პირველ რიგში. იმიტომ რომ მათი მხრიდან დიდი ენერგია მოდის და იმდენად დიდი სითბო მოდის, რომ უფლება არ გაქვს არ გაიმარჯვო, უფლება არ გაქვს სუდად იფარიკაო და ზოგადად დიდი სტიმულია მათი მხრიდან ეს ყველაფერი. კომენტარებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დადებითია და პოზიტიური კომენტარები, თუმცა არის ხოლმე გარკვეულწილად ბრჭყალებში რაღაც ისეთი, რაც არ მსიამოვნებს, თუმცა ხდება ასეთიც? Ну, პრინციპში ყველაფერში ბალანსია საჭირო, აქვე შევთანხმდები და ყველას არ მოეწონება ის, რასაც აკეთებ, თუმცა საზღვრებს გარეთიდან, რა თქმა უნდა, არის ხალხი, ვისაც ვინც მოჰყავს აღფრთოვანებაში ჩვენს აი ამ შრომას, ფასდება ეს ყველაფერი, ხედავენ და ზოგადად დიდი პლუსია ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ მათი სიყვარული, მათი თანადგომა, გვერდჩდგომა და ის გამოხატვა იმ ემოციის, რა ემოციად აქვთ ზედმეტად სასიამოვნო. და მამოტივირებელი კიდევ უფრო მეტი რა თქმა უნდა და ყველაზე კარგი მომენტი იყო, როდესაც აქამდე ვფარიკაობდი და ვფარიკაობდი გამარჯვებისთვის და ბოლო ჩემპიონატზე, მსოფლიო ჩემპიონატზე ერთ-ერთი ყველაზე კარგი მოფარიკავე, ხმით მოფარიკავე პოლონელი მამაკაცია, რომელიც მოვიდა მომილოცა და მითხრა, რომ ყველაზე კარგი რაც დავინახე დღეს შენში ის იყო, რომ ხარისხის დონე ძალიან მაღალია შენი ფარიკაობის და ისეთი ბედნიერი დავდიოდი მთელი დღის განმავლობაში, რომ მეთქი ამაზე კარგი არაფერი მომისმენი. ხარისხს ვეძებთ ჩვენ ფარიკაობაში. ჩვენ ვეძებთ ხარისხს და გვაქვს შედეგი, უამრავი გამარჯვება, ეს არის მნიშვნელოვანი. სწორედ რა სჭირდება საქართველოში აი ამის ფონზე სპორტის კონკრეტულ მიმართულების განვითარებას თქვენი გადმოსახედიდან, რა რეკომენდაციას გაწევდით, როგორც აქტიური ჩართულობის წარმომადგენელი დღეს უკვე ქალების ნარატივში? სპორტს შეეხება ჩვენ დაბრკოლება არ გვქონია ამ თემასთან დაკავშირებით, როგორც კი დავიწყეთ, რა თქმა უნდა, დასაწყისში იყო ის, რომ აღჭურვილობა არ ჰქონდა საჭირო და იყო ფინანსური პრობლემები, თუმცა ნელ-ნელა ეტაპობრივად მოგეხსენებათ, რომ თბილისის პარასპორტის ცენტრის განვითარების ცენტრი მერიის დაქვემდებარების ქვეშ არის და ბალანსირება ფინანსური ზოგადად მერიას ეკუთვნის, არასდროს არ გქონია ხელის შეშლა რაღაც შეჯიბრებებზე, შეკრება იქნებოდა. ამან მოგცა განვითარების საშუალება. ხელშეწყობა იყო მაქსიმალური. სამინისტრო გინდა სპორტის სამინისტრო, რა თქმა უნდა, თან მორალური მხარდაჭერაც იმხელა დიდი იყო, რომ ფინანსურ ზოგჯერ სწორდი და მართლა, მაგრამ აუცილებელია ჩვენთვის
საჭირო აღჭურვილობა, რა თქმა უნდა, რომელიც ყოველთვის უნდა გქონდეს, თუ მეტი იქნება, არასდროს არ არის ზედმეტი, რა თქმა უნდა. მოწოდებით პირდაპირ ეთერში. რომ გავუბრალდით, ახლა ვართ 5-ნი, ვიყავით 2-ნი და ახლა ვართ 5-ნი და ნელ-ნელა ინტერესიც უფრო მეტია და მოგეხსენებათ ცენტრში მხოლოდ ფარიკაობა არ არის, ძალიან ბევრი სპორტის სახეობაა და შესაბამისად ვისურვებდი, რომ ნებისმიერ სპორტის სახეობაში განვითარება შეიმჩნეოდეს ნაბიჯ-ნაბიჯ და ვცდილობ რომ მე მივცე რაღაც მაგალითი, ჩვენმა გუნდმა მისცეს რაღაც მაგალითი ამისი. სწორედ ამიტომ საუბრობთ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დიალოგი, თქვენ ხართ ნამდვილი мотиваცია, ძლიერი ქალის ნამდვილი სახე, მიუხედავად იმისა, რომ ახსენეთ, რომ დრო ნამდვილად არ გრჩებათ არაფრისთვის. საინტერესოა როგორია წინა საახალწლო სამზადისი. ჩემპიონი ხართ სამზარეულოშიც. სამზარეულოში თუ ხარ ჩემპიონი ირმა? ქალწული ვარ მე. მე ჭურჭლის. ბაღიარებ მაინც. ნელ-ნელა ვიწყებ, რა თქმა უნდა. ქალის რაღაც მეტნაკლებად შემადგენელი ნაწილია ეს და გინდა არ გინდა გიწევს ხოლმე მithumetes და ოჯახებული ვარ და ეხლა ჩემ ფარს ფშიერი ხوار მოვკლა. ბუნებრივია. ზოგჯერ კი ამბობს რომ არაფერს კეთება არ იცია, მაგრამ მაინც ნელ-ნელა ვეჩვევი რაღაცებს და სუდი ყოველ შემთხვევაში მისი საყვარელი კერძები მაინც უნდა ვისწავლოთ, ზედ მიწევნით ხო? კი ბატონო. ეხლა საახალწლოდ გადავწყვიტე რომ რაღაც ფსუბუქი მაინც გავაკეთო ისეთ ჩემი ხელით რომ ვთქვა რომ აი ეს მე აი ეს ჩემი ხელით მე მაინც ჩემპიონი ვარ ნებისმიერ ადგილას სადაც არ უნდა ვიყო. სოფლიო გაქვთ მოვლილი თავისი ტრადიციებით, კულტურით, სამზარეულოთით, თუნდაც სად გრძნობთ თავს ყველაზე კომფორტულად? სად შეიძლება ითქვას, რომ ირმას გამჭვირთვის ადგილი? მე ყველგან ჩემ საქართველოს მენატრება სიმართლე გითხრათ, მაგრამ გამოვარჩევდი ყველაზე მეტად კანადას. ძალიან მომეწონა ლონდონს, ეხლა ხანს ვიყავი, ჩიჯიბრი არ იყო, მაგრამ მაინც იმიტომ რომ ვერ ვიყო რომ ძალიან ჩემია, მაგრამ ძალიან შვიდად კომფორტულად ვგრძნობ თავს და სურვილი მაქვს რომ ის განვითარების დონე რაც სხვა ქვეყნებშია, კულტურა არ ჩვენ ყოფილია და მაღალ დონეზე გვაქვს მეტნაკლებად უბრალოდ შენახვა უნდა, შენარჩუნება უნდა და რა თქმა უნდა წინსვლა უნდა ჩვენთანაც ყოფილი იყოს მაღალ საფეხურზე ვისურვებთ. რა ვიცი, პოლონეთი მიყვარს ძალიან. უნგრეთი ალბათ სამზარეულოთი უფრო. იმიტომ ძალიან გემრიელი კერძია. ხალის სენტიმენტებამდე კი ბატონო. ირმა, იმდენად დიდ პოზიტივს ასხივებთ და ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი გამარჯვება გაქვთ კიდევ წინ. რა არის თქვენი მომდევნო ნაბიჯი? ამაზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად ჩვენ ვემზადებით ტოკიოსთვის, ვემზადებით მთელი ენერგიით მართლა, სერიოზულობით, მობილიზებულად. ეგ არ გვაკლია? თავისი შესვენებებით არ უნდა გადაიტვირთოს არც ფსიქოლოგია, არც ორგანიზმი, ზედმეტად. მაქსიმალური ძალებით ვეცდებით ტოკიოსთვის 2020-ში მაღალი სინჯის ნაკლებიც. შემდეგ გამარჯვებასაც დარწმუნებული ვარ. ევროპის ჩემპიონატიც, გვაქვს მსოფლიო ჩემპიონატი 2019-ში. აუცილებლად იგივე შედეგები უნდა გავიმეორო და არა მარტო ხმლით ფარიკაობაში, არამედ რაპიდით ფარიკაობაში და ჩვენი გუნდი ამას მოახერხებს და რა თქმა უნდა ის გოგოები ვინც ყავს ახალი გოგონები, მათი შედეგებიც მინდა ძალიან მალე ვიხილო და გავიზიაროთ ქალების ნარატივში. მე ვიტოვებ პირობას რომ ექსკლუზივი გვექნება. ყველა ქალი და გადაცემის სტუმარი სამომავლო გამარჯვებებით და შედეგებით. დაგვიტოვეთ ფრაზა როგორ უნდა გავეხმებოთ თავი ბარიერის და სირთულის დროს. თქვენს მაგალითზე და გავაგრძელოთ წარმატებული სვლა. როგორ უნდა გავიმხნებოთ თავი? ფრაზა და თითის თქვენ იმხნებებს თავს შინაგ შეიძლება ამას ამაღლა არ აღშერებდეთ, თუმცა არასდროს არ ვაჟღერებდა, თუმცა არ მაქვს ეს ფრაზები, მაქვს ძალიან ბევრი. ერთადერთი რაც არის ჩემბრალი არ არის ის რაც გარეთ, ანუ გარემოში ხდება. ჩვენზე მორგებული უნდა იყოს გარემო და არა ჩვენ უნდა ვერგებოდეთ გარემოს. და გვიყვარდეს საკუთარი სხეული, საკუთარი თავი ისეთები, როგორებიც ვართ და ყოველთვის გავიღებოთ იმილი პოზიტივი რაც არ გვაკლია. გასცემ პოზიტივს აუცილებლად უკან იგივე დაგიბრუნდეთ. აბსოლუტურად გეთანხმებით. დიდი მადლობა იმ პოზიტივისთვის, რომელიც დღეს გაეცით. იმედია დაგიბრუნდებათ დღესვე ძალიან მალე, იმედია აქვე დაგიბრუნდათ ჩვენი გადაცემის ფარგლებში ნამდვილად საინტერესო დიალოგი გვაჩუქეთ, რომელიც გაგრძელდება, იმედი მაქვს, ასევე ქალების ნარატივში. ირმა ხეცურიანი, მსოფლიო ჩემპიონი ეტლით ფარიკაობაში, მრავალი გამარჯვების მომპოვებელი და კიდევ მრავალი შედეგის შეჯამებით დაგვიბრუნდება, დარწმუნებული ვარ, ქალების ნარატივში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმარს ხვდებით და გულით.
ძალიან კარგ რესპონდენტთან ვემზადებით შესახვედრად, პოზიტივი, პროფესიონალიზმი, ძალიან ბევრი დადებითი თვისების თანხმედრა და საბანკო საქმე. ის TBC ბანკს 2000 წელს შეუერთდა დაგეგმვის და კონტროლის დეპარტამენტის მენეჯერად და აქედან დაიწყო აღმავლობა და ბევრი შედეგიანი მიმართულება. ჩამონათვალი ძალიან ვრცელია, შესაბამისად უკვე საუბრის დროს გავშლით ამას სხვადასხვა განხრით იმავე ბანკში და უკვე მრავალწლიან გამოცდილებას ვაჯამებთ და სამომავლო გეგმებსა და პერსპექტივებზე ცხადია ვამახვილებთ ყურადღებას. ნინო მასურაშვილი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა ნინო მობრძანებისთვის, იმისთვის რომ გამონახეთ დრო გადაცემაში ჩართულობისთვის და იმისთვის რომ აუცილებლად უნდა გაგვიზიაროთ თქვენი 17 წლიანი გამოცდილება. ძალიან ბევრი წელი დაგროვდა საბანკო საქმისთვის. ჩემგან პრინციპში უკვე ვისაუბრეთ ეთერს გარეთ რომ ოდნავ გასაკვირია ბანკში ამდენი წლის სამუშაო პროცესი წარმატებით თქვენს ასეთი პოზიტივით რომელიც სულ დაგაგვთ და დღეს მოგვიყვებით ქალების ნარატივში და დავიწყოთ TBC ბანკის 25 წლიანი იუბილეი და თქვენი პირადი გამოცდილებით კომპანიაში. რა მოგცეთ 17 წელმა და რა არის თავარი მიღწევა თქვენთვის ნინო კარიერულ გზაზე TBC ბანკში? გამარჯობა გვანცა პირველ რიგში. ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის რომ მოხვდი აქ, იმიტომ რომ ფანტასტიკურად კარგი გარემო არის და ძალიან პოზიტიური. მივესალმები თქვენს მაყურებელს. TBC-ში მუშაობაზე რომ გადავიდეთ, ახლა ახსენეთ რომ 17 წელია უკვე მუშაობ, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს 17 წელი ისე გაფრინდა რომ არანაირად ერთი წამი არ არის ის მომენტი რომ 17 წელი გავიდა და დედა რამბავია პირიქით. ანუ იმდენად დინამიური სამსახური არის, იმდენად საინტერესო არის, რომ აი არ ვიცი, ყოველდღე ის თემა რომ უკვე იგივე უნდა გავაკეთო არ არის, სულ სიახლეები არის და შეხედულება ძალიან მიხარია. საბანკო საქმე შეიძლება იქცეს დამსხვრეულია. აბსოლუტურად. ძალიან კარგი. მიხარია სწორედ ეს ფაქტი და თქვენი პირველი გამარჯვება, რომელსაც ყველაზე მეტად გამოყოფდით ამ 17 წლის განმავლობაში TBC ბანკში, რა არის თქვენთვის მიღწევა აქ? რავით, ძალიან ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი იყო ნამდვილად, ანუ რთულია ესე რომ გამოვყო, ანუ იმას არ ვიტყვი რომ ახლა პოზიციურად დაწინაურება, იმიტომ რომ ეს ახლა ძალიან ბევრი ადამიანი წინაურდება. ჩემთვის პირადად აი ძალიან დიდ მიღწევა შემიძლია დავასახელო ის, რომ TBC ბანკი ასე ვთქვათ გამოირჩევა მომსახურების საუკეთესო ხარისხით და ციფრული პროდუქტებით, რომელიც აგერ როგორც თქვით, სულ ახლა გადმოწერეთ და იმდენად ეკას გარს ბევრი ვისაუბრეთ ადამიანებს. ანუ ეს პროდუქტი ისეთია და იმდენად კომფორტს უქმნის ჩვენს მომხმარებელს, რომ ვთვლი რომ ჩემი და ჩემი გუნდის ასე ვთქვათ დამსახურებაა ეს ყველაფერი და ძალიან მიხარია რომ ადამიანებს ვაძლევთ საშუალებას რომ გაიმარტივონ ცხოვრება და დრო დაზოგონ, კომფორტულად იცხოვრონ. როგორ ვითარდება წლების განმავლობაში TBC და რის ხარჯზე? როგორც ვიცი, მეტი ქალია კომპანიაში დასაქმებული ვიდრე კაცი. ეს ხო არ არის ერთ-ერთი კომპონენტი გამარჯვების? არ არის გამორიცხული, ნამდვილად. მაგრამ ძირითადად ვითარდება იმის გამო, რომ თითოეული თანამშრომელი არის ძალიან მონდომებული და ძალიან მიზანსწრაფული. ყველა აბსოლუტურად დიდი ან პატარიანა ძალიან დიდ ძალისხმევას ხდებს იმ საქმეში, რასაც აკეთებენ. დილიდან აბსოლუტურად ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად ემსახურებიან ჩვენს კლიენტებს იმისათვის, რომ მოიტანონ ის პოზიტივი, რაც შემდეგ უკვე უკავშირში ჩანს ჩვენი კლიენტებიდან იმ კვლევებში და მგონია, რომ ეს არის რა, ყველა საქმეში ესე არის და TBC-შიც ეს არის ძირითადი მამოტივება. მომხმარებელზე საუბრობთ, ნინო, არ შემიძლია არ აღვნიშნო, პრინციპში მენეჯმენტის მიდგომა უკვე გასაგებია. სწორედ ამ პოზიტივით თუ მართავთ TBC ბანკს, ეს არის გამარჯვების ერთ-ერთი საძინდარი, ვიტყოდი და წარმატების საინტერესოა ლოიალობა მომხმარებლის მიმართ, სანდოების ხარისხი, რით განისაზღვრება რატომ და გააკეთეთ ეს არჩევანი TBC ბანკზე, როდესაც არის ამხელა კონკურენცია ბაზარზე? კი ბატონო, აი კიდევ ერთხელ გავიმეორებდი, რომ ჩემი აზრით ეს არის ის მომსახურების ხარისხი, რომელსაც TBC-ს თავაზობს მომხმარებელს. ეს არის პირველი, იმიტომ რომ პროდუქტი, პროცენტი, ეს ყველაფერი მსგავსია ბაზარზე და რთულია რომ ამეთი იყო გამორჩეული და მეორე კიდე ხაზს გაუსვავდი ის ციფრული პროდუქტი, იგივე მობილ ბანკი, ინტერნეტ ბანკი, რომელიც ისევ და ისევ კომფორტს ქმნის და უთავისუფლებს ადამიანს დროს, რომ რაღაც უფრო კარგი საქმეები დაკავდეს, ვიდრე იგივე ბანკში შეაროლებს. მომხმარებელზე ორიენტირება, თანაც ნინოს გამოცდილი აქვს 3 შვილის დედა, მიუხედავად ამ გადატვირთული სამუშაო გრაფიკისა. სახლში გადატვირთული სამუშაო უკვე მთავარი სამსახური გრაფიკი ხდება პრინციპში. ფინანსური განათლება როგორია მომხმარებელში დღეს, ნინო და რამდენად დიდი სხვაობაა 17 წლის წინა პერიოდი გავიხსენოთ? მე ვფიქრობ, რომ რადიკალური განსხვავება არის, აბსოლუტური ტრანსფორმაცია გაიზარდა და განიცადა და ალბათ 10-ჯერ გაიზარდა, სულ ცოტა და მოდის იქიდან იგივე ამ კონკურენციიდან, იგივე ეროვნული ბანკის ძალისხმებიდან, იგივე ბანკების თვითონ ძალისხმებიდან, ყველა უკვე ცდილობს, რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე იყოს საბანკო პროდუქტები, მიაწოდოს ინფორმაცია. გამჭვირვალეა იმ კუთხითაც, რომ ვებგვერდზე უკვე უამრავი ინფორმაცია არის დატანილი.
მოსახლეობა სხვა ქვეყნებშიც დადეს იქაც ხედავს და აქედან გამომდინარე გაცილებით მეტად მოვთხოვნი ხდებიან ბანკების მხრიდან მიმართ ვიდრე იყვნენ იგივე თუნდაც 3 წლის წინ. გრძელდება თუ არა კამპანიები თქვენი მხრიდან ფინანსური განათლების კუთხით? აუცილებლად. ეს არის აბსოლუტურად აუცილებელი. აუცილებლად უნდა გაგრძელდეს ისევე როგორც უკვე სტუდენტებთან დავიწყეთ წელს იგივე ტიპის კამპანიების კეთება, იგივე ბიზნეს სექტორში. სულ მუდმივად ტარდება TBC ბანკში სხვადასხვა ტიპის ტრეინინგები, იგივე ბიზნეს დაჯილდოება, ანუ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პროგრამაა იმისთვის, რომ ადამიანმა ერთი რო გაიგოს, რომ შემდეგ უკეთესად გამოიყენოს თავისი მიზნებისთვის. ანუ თავარი ხო ეს არის. გაიგოს რა. ისე მოხარებელზე ხართ ორიენტირებული. კი, ეგრე ეს არის ჩვენი ფორმულა. უყარს თავისი მომხარებელი. როგორია კომპანიის სოციალური პასუხისმგებლობა დღეს? ამ მიმართულებითაც არის აქტივობა. თუმცა რა ხდება დღეს თუნდაც სამომავლო გეგმებში? კი ბატონო, ანუ ამაზე ხა დაუსრულებლად შეიძლება საუბარი, იმიტომ რომ მართლაც გამოირჩევა TBC ბანკი, ჩვენი კომპანია იმით, რომ ძალიან დიდ რესურსს და ძალისხმევას დებს ზუსტად ესეთ პროექტებში. ჩემი ყველაზე საყვარელი პროექტი გამოვყოფდი, ეს არის წერე ქართულად, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა ვიცით სულ რამდენიც ვართ და ანუ თუ თითოეულმა არ ვიზრუნეთ იმისათვის რომ ჩვენი ენა ქართული შევინარჩუნოთ ძალიან რთულია ბარბარიზმი სულ შემოდის მით უმეტეს და საბანკოში ესეთი ქართული დაწესებული სიტყვები არ არის ამიტომ ეს პროექტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის და ეხლა არ ვიცი მომავალში კონკრეტულად ახლა რა პროექტი გაკეთება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად იქნება სიახლეები, იმიტომ რომ TBC და სოციალური პასუხისმგებლობა განუყოფელი ნაწილი არის. ნინო, როგორც ზღვანელ პერსპექტივით კრეატივი საიდან იბადება? თანამშრომლების აზრს თუ ითვალისწინებთ, რამდენი ხშირად ხდება ეს კრეატივის შეკრება და შემდეგ უკვე სიახლის ძიება კომპანიისთვის? ძალიან ბევრი იდეა მოდის უშუალოდ თანამშრომლებისგან, აი უამრავ იგივე ეს კომუნიკაცია რაც ხდება. ისეთი რაღაცეები აქვს უშუალოდ ჩვენს თანამშრომლებს მოგონებული, მაგალითად მინდა გავიხსენო და გამოვყო ჩვენი ლოიალურობის პროგრამის სახელი ერთგული ძალიან ბევრი დრო დახარჯეს ადამიანებმა იგივე გარე კომპანიებმა რომ მოეფიქრათ ქართული სახელი მაგრამ ჩვენმა თანამშრომლებმა კოკა ქამუშაძემ და ნინჩო ეგაძემ აი აბსოლუტურად აი ეს სპონტანურად მოიფიქრეს ერთგული ერთიანი და გულიანი და ანუ ეს იყო ისეთი მიგნება რომ ნუ აი არ ვიცი გაოცებულები დავრჩი და ამიტომ აი ყველა ადამიანის შიგნიტკენ არის ეს თავარი არის რომ ამისი გამოხატულების საშუალება მიეცეს კრეატივი როგორც ყოველთვის არის ზენიტში და ეს არის კიდევ ერთი წარმატება ვფიქრობ ეს იბადება გუნდური პრინციპით მუშაობით ასეთი არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი პირებით ემოციით რომელიც მათგან მოდის და ის мотиваცია რომელიც უკვე თანამშრომლებზე ნაწილდება ეს არის მთავარი იგრძნობა თუ არა უკვე საახალწლო განწყობა თქვენს კომპანიაში და თანამშრომლებში და რას აკეთებს მენეჯმენტი იმისთვის რომ მეტი мотиваცია იყოს წინა საახალწლო და მეტი განწყობა დადებით საახალწლო განწყობა ცალსახადზე გრძნობა ანუ გამორიცხულია რომ ვერ შეგრძნოთ რომ ქუჩაშიც რომ გამოდიყარ უკვე ისეთი საცობები არის და უკვე ადამიანებიც ისე ჩქარობენ რომ ყველაფერი რომ მოასწრონ რომ ნამდვილად იგრძნობა რაც შეეხება მენეჯმენტს ანუ ჩვენ ახლა სულ გვაქვს ჩვენი პატარ-პატარა სიურპრიზები ჩვენი თანამშრომლებისთვის წელსაც იქნება უბრალოდ ახლა ეს ეთერში არ დავაყენებ ამაზე ვიდრე სიურპრიზია და უხარია ძალიან სიურპრიზია და აგერ თვითონ ნახავენ ცოტა ხანში სიურპრიზად რჩება მინდა ჩემს მეგობრებსაც მოუწოდო აქედან რომ მოთმინებით TBC ბანკში თანამშრომლებს რა თქმა უნდა თქვენი პირადი ახალი წელი როგორია რა არის ყველაზე დიდი საჩუქარი საახალწლო ყველაზე ძალიან რაც მე მახარებს საახალწლო ეს არის თოვლის ბაბუის მოსვლა იმიტომ რომ ეს არის მთელი სცენა და მთელი მოვლენა როგორ მობრძანდება თოვლის ბაბუ როგორ ხვდებიან ბავშვები აღმოაჩენენ ამ საჩუქრებს მე როგორ ხდება მისი გაშლა და არის ეს ისეთი პოზიტივის მომტანი არის რომ ამაზე კარგი მომენტი ახალ წელს აი არ ვიცი და მიუხედავად თვით დეკემბრისა თქვენ ამას მაინც ახერხებთ სამზარეულოშიც მოგიწევთ რა თქმა უნდა ტრიალი არის თუ არა ეს თქვენი ძლიერი მხარე ნინო? აი არ ვიცი იყო ძლიერი მხარე ჩვენთვის მაგრამ ეხა ანუ ამას თვითონ ვერ გამოყოფთ იმიტომ რომ აი ხაც ვიტყვი რა რომ თავარი არის ხარისხი და არა რაოდენობა რაღაცა ერთი ოჯახურად გაკეთებული კერძი გაცილებით საინტერესო და მნიშვნელოვანია და თბილია ვიდრე ეს გაშლილი სუფრები რომელიც ხანაერად შეიძლება რომ გაკეთოთ აქაც კრეატიული მიმართულება აქაც დადებითი ემოცია ნინო ძალიან კარგი რესპონდენტი ბრძანდებით რომელიც დარწმუნებული ვარ ხშირად იქნება ჩვენი სტუმარი და გვაჩუქებს იმ არაჩვეულებრივ დიალოგს რომელიც დღეს შედგა შაბათი კვირა ვიცი რომ დატვირთული გაქვთ უკვე ოჯახური საქმიანობით ეს არის განსაკუთრებული რიტუალი თქვენი ბავშვებისთვის და თქვენთვის რა იქნება მორიგი
ნაბიჯი კარიერულ სვლაში. ფიქრობთ, რომ წლების განმავლობაში ისევ იმ არაჩვეულებრივ ადგილას იქნებით, სადაც ახლა გრძნობ თავს კომფორტულად? აი არ ვიცი, ჩემთვის TBC ბანკი არის ჩემი ცხოვრება, ანუ რეალურად ეს ანუ არ ვუყურებ როგორც სამსახურს, ეს არის ჩემი შემადგენელი ნაწილი. ამიტომ მე გარწმუნებული ვარ, რომ აქ კიდევ ძალიან დიდი ხანი ვიქნები და გულით ვიქნები კარგი ხანი. შეიძლება იყოს რაღაცა მომენტი, რომელიც სხვა ინტერესი გამოჩნდეს, მაგრამ ამას ახლა ესე დღეს ვერ ვხედავ. გასაგებია, მომავალშიც აუცილებლად დაგიკავშირდებით იმ კრეატივის შესაჯამებლად, რომელიც დაიბადება და ცნობილი რამხის განმავლობაში სანამ ერთმანეთს შევხვდებით. სასიამოვნო ახალ წელს გისურვებთ და იმ სურპრიზების განხორციელებას არ მხოლოდ სამსახურისთვის და თანამშრომლებისთვის, არამედ ოჯახისთვისაც. ცხადია, ესეც არაჩვეულებრივად გამოვა და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, ნინო მასურაშვილი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე. გახდათ ქალების ნარატივის სტუმარი, რომელსაც არაერთხელ შევხვდებით კიდევ იმ პოზიტივით და იმ პროფესიონალიზმით, რომელიც დღეს მოვიდა ჩვენთან. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი, არაჩვეულებრივ შაბათ-კვირას გისურვებთ. დაზრუნებული ვარ, ასეც იქნება იმ წინასაახალწლო განწყობით და პოზიტივით, რომელსაც გატანთ დღევანდელი გადაცემიდან და ხვდებით ერთმანეთს უკვე ორ შაბათ ზუსტად 11 საათზე, რა თქმა უნდა, კვლავ ტელე პირველის პირდაპირ ეთერში. ბედნიერად.